20 დეკემბრის გამართული სინოდის კრების დადგენილი ლებასთან დაკავშირებით დღეს ჩვენი სტუმარია ვასილ კობახიძე, ხეთ რელიგიათა ცოდნი, გამარჯობა ვასილ. გამარჯობა. ბატონო ვასილ, თქვენი აზრით რას ნიშნავს სინოდის ეს ადგილი? ერთხელ 20 დეკემბერს როგორც თქვენ აღნიშნეთ, სინოდის დადგენილების ერთ-ერთი მუხლი საუბრობს პოლიტიკურ მიმდინარე პროცესებზე და შეფასებას აძლევს ამ პროცესებს, ასე ვთქვათ, როგორც ანტიეკლესიურ კამპანიას ეროვნული და სახელმწიფოებრივი ერთიანობის ძინავდე მიმართულს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ისტორია მეორდება საპატრიარქო იგივეა მარად და მარად და ყოველთვის იმ კრიტიკის საპასუხოდ, რომელიც გაისმის ეკლესიაში არსებული პრობლემების და შესაბამისად ეს პრობლემები კარგმის ჩვენ საზოგადოებაზე, შესახებ საპატრიარქო ახდენს ამ კრიტიკოსების დემონიზაციას და პროცესებს წარმოაჩენს არამარტო ასე ვთქვათ საეკლესიო ერთიანობის წინააღმდეგ მიმართულს, არამედ სახელმწიფოებრივი ერთიანობის წინააღმდეგაც და ფაქტიურად ამ ადამიანებს, რომლებიც აკრიტიკებენ ეკლესიაში არსებულ დარგებს, აკრიტიკებენ კათოლიკოს პატრიარქს სამფლობელოებას, წარმოაჩენს როგორც სახელმწიფო სტრეფს და უკვე ასე ვთქვათ სახელმწიფოს მოუწოდებს ამით, რომ აღკვეთოს სახელმწიფო ესეთი მოვლენები. აი ძალიან საინტერესო იწყება ეს მუხლი დადგენილებისა, სადაც ნათქვამია, რომ ჩვენ ანუ სასულიერო პირები, იერარქები, ვემსახურებით ეკლესიას, ასე იგი ვემსახურებით ქართველ ერს და ვიღაცა ავადმის მუთხოვები მოდიან და რაღაცას გვიჩხიკინებენ, ასე ვთქვათ. ანუ აქ საუბარია, რომ გადავთარგმნოთ, რომ ჩვენ კარგად ცხოვრობთ, კარგ ჭამთ, კარგ სვამთ და ეხლა ვიღაცა ასე იგი საზოგადოების არაწევრები, როგორც მათ აღნიშნეს, მოდიან და ხელს გვიშლიან ჩვენ წარმატებულ ბიზნეს საქმიანობაში და ეს ბიზნეს საქმიანობა მოგესმევათ ხორციელდება ღმერთის იდეის სპეკულირებით. და ამ დადგენილების ბოლოს არის ასე ვთქვათ ორი საინტერესო ფრაზა, ერთი რომ ასე ვთქვათ როგორც ჩემს ახალგაზრდობაში ესეთი ფილმი იყო, გამოძიებას აწარმოებენ სნატოკები, ასე ვთქვათ რუსული ფილმი და იქ იყო სიმღერა, რომ კი ხდებაო ჩვენთან დანაშაული მღერიან ეს მილიციელები, მოგონთო ხანდახანო და ალაგალაკო, კოეგძე იკოეგთო ჩესნა ჟისნი ხოჩით. ანუ როგორ შეიძლება მიციერ სამოთხეში საბჭოთა კავშირში რაღაცას ჰქონდეს ასე ვთქვათ ტოტალური ხასიათი ან პერმანენტური. ამიტომ იქ ნათქვამია, რომ ზოგიერთი სასულიერო პირი რაღაცა ხანდახან რაღაც შესმერ ჩაიდეს, მაგრამ ამას ჩვენ შიგნით მოვაგვარეთო და ზეს ასევე წმინდა სინოდი და თქვათ ვიღაც ასე ვთქვათ გარეშე ადამიანებს ამაზე ხელი არ უნდა მიუწვდებოდეს. და ბოლოს არის პირდაპირი მუქარა სახელმწიფოსადმი და ჟურნალისტებისადმი, რომ ეს მოძრაობა, ეს ადამიანები ფაქტიურად მათი ხმა, ვინც აკრიტიკებს, იყოს ჩახშობი. სინოდის ამ სტორის ოქსში წერია, რომ თქვათ მედიამ არ უნდა გააშქოს ის მოვლენები, რაც მიმართულია სინოდის ან იგივე ეპისკოპოსების შესწორების შესახებ, იგივე ის კითხვარი თუ ასე შემდეგ. გუშინ თქვენ გამართეთ პრესკონფერენციას და თქვენი აზრით ამის შემდეგ რამდენად წובה ამ ყველაფერმა უკვე ასახოთ ძალიან საინტერესო გარემოება. მე ვფიქრობ, რომ ნორმალურ საზოგადოებაში ესეთი რაღაცები არ უნდა ხდებოდეს, ანუ ჩვენ ფაქტიურად ცხოვრობ ჯუნგლების კანონით, საპატრიარქო ცხოვრობით, მართლაც სინოდი ემუქრება როგორც სახელმწიფოს, ასევე მედიას, რომ არ გააშუქოს არანაირი კრიტიკული გამოსვლები და სახელმწიფოს და მედიას შეშენებულები ამას ასრულებენ. გუშინ ჩვენ მოვაწყეთ საპასუხო პრესკონფერენცია, საპროტესტო განცხადება გავაკეთეთ და შეიძლება ითქვას, რომ არც ერთმა მედიას საშუალებამ ეს არ გააშუქა და აი ესეთი მუქარა ერთის მხრივ და მეორეს მხრივ ესეთი პირმოთნე დამოკიდებულება სახელმწიფოსი და მედიასი კარგად წარმოაჩენს, რომ ჩვენ რაღაცა კერძო პრობლემაზე კი ავსაუბრებთ, რამე ვსაუბრობ პრობლემაზე, რომელიც კიბოსავით არის მოდებული მთელ საზოგადოებას და არის მთელი საზოგადოების პრობლემა და საზოგადოების ცხოვრების ყველა სფეროსი, განათლების, ეკონომიკის, პოლიტიკის, რელიგიის და ასე შემდეგ. ეხლა წარმოიდგინეთ თქვენ, რომ საპატრიარქო იმუქრება ოფიციალურად თავის უმაღლესი ორგანოს დადგენილებაში, წმინდა სინოდის დადგენილებაში და მას არანაირი დაბრკოლება არ აქვს, არანაირი შემაკავებელი არ აქვს. მან იცის, რომ გაუვა ეს. არავინ არ გამოვა, არც ერთი ჟურნალისტი, არც ერთი ასე ვთქვათ უფლება
დამცველი არავინ არ გამოდა აითქოს როგორ შეიძლება თანამედროვე საზოგადოებაში უმოსაც პრეტენზია დემოკრატიულობაზე და ასე შემდეგ ასე ვთქვათ უმსხვილესი რელიგიური ორგანიზაცია იმუქრებოდეს ეს მაგრამ სწორედ გამიმეორე კიდევ ერთხელ პრობლემის დიდი მასშტაბები განაპირობებს ამას და ასე ვთქვათ თუ კიდევ ერთხელ ეხლა მოახერხა საპატრიო კომიტეტი და აშენა მთელი საზოგადოება, მაშინ ეს პრობლემა შეიძლება საერთოდ შეიქმნეს და გადაიქცეს კატასტროფად. აი მე მინდა თქვა რამდენიმე სიტყვა სწორედ ამ გარემოებაზე, იმიტომ რომ ფაქტიურად ჩემი ღმართმენით საპატრიარქო და პოლიტიკური სპექტრი მთლიანად ასე ბიზნეს კორპორაცია ქართულ ხალხს თვლის ნახილად. საპატრიარქო ასე ვთქვათ უკვე საახალწლო და საშობაო დღესასწაულების წინ გააკეთეს ესეთი განცხადება ხელისუფლება და მედია ცდილობენ რომ ჩაფართონ ეს პრობლემა და ყველა როგორი გათვლა გათვლა იმაზე რომ მოდის ახალი წლები მოდის შობა ხალხი ესე იგი ხალხს უნდა მხოლოდ რომ ამოიყოს სტომაკი დალიოს და ყველა ფიქრობს ალბათ ამათი PR მენეჯერები რომ უფ 15 იანვრამდე ეხლა არავის არაფერი არ აინტერესებს გარდა იმისა რომ ასე ვთქვათ ჩახეთქოს და ეს ასე არ არის ქართველი ხალხი არ არის ნახირი, რომელსაც უნდა პურიდა სანახაობა და რაღაცა ესეთი ასე თქვა ზუჟადგირებული შოვებით გართოფა. ქართულმა ხალხმა ძალიან კარგად იცის ეს პრობლემატიკა. მე გავიმეორებ, რომ სასულიერო პირების აბსოლუტური უმრავლესობა ფიქრობს ესე, როგორც ახლა ვსაუბრობ. უბრალოდ აი დაშინებული, დიდხანს ეს ვერ ასე თქვა თავს ვერ დამალავს და აი ეს უკვე ეს PR კამპანია უკვე დაიწყო დღეს. დღეს ყველა შეუძლია იხილოს ხალბატონი, მე ხალბატონი არა, მე ვიტყოდი ხალხს გონი რომ შევასწავლოს მე რა. არა, ხალბატონი კი არა. ხევალი ღვთისა მაია ასათიანის გადაცემა პროფილი, რომელიც არის აბსოლუტურად სტალინური გადაცემა, აი პატრიარქის არის ეს გადაცემა, პატრიარქის მაგალითად რო თქვა იოსებ ბესარიონიძე, იქ სწორედ ესეთ გადაცემას აკეთებდნენ და ამას ინა დაჩვენეს ციტოს ზონაში ზიგაბერტოვის ცნობილი ფილმი, პროსტორეთ უცნობი ფილმი, მაგრამ ეხლა ნაპოვნი ფილმი სტამბზე. ესე იგი აკარიან გამოსულები მისი კლასელები, სტალინიარი მეგობარი ბავშვების, კინიგზელების, განვითარება საზოგადოებრივი ცხოვრების ნებისმიერი სფეროსი, ეს იქნება კულტურა, პოლიტიკა, დემოგრაფიაც კი ყველაფერი ამ კაცის დამსახურება, გამოდიანი პოლიტიკოსები, საზოგადო მოღვაწეები და ამ დაშაქულ ფარისეული რიმილით, ასე ვთქვათ, მღერიან თითირამებს, განსაკუთრებით სამარცხვინოარი ბატონი გიაბუღაძის გამოსვლა, მე აუცილებლად უნდა თქვა ეს. ბატონი გიაბუღაძე, რომელიც არის მოგესალმებით სამხატვრო აკადემიის რექტორი, ჯერ ესეთი ბატონ გიაბუღაძეს, ბატონ კახა ჩიტაიას, რომელიც საგარეო საქმეთა სამინისტროში მუშაობს, ასევე ცნობილი ადამიანია, ესენი იყვნენ ასე თქვა ერთ-ერთი პირველი თავის თიხაროსთან მართლაც, ბატონ ზურაბ ჭავჭავაძესთან ერთად და წამოვიდა ბატონი ზურაბი იქიდან, იმიტომ კი არა, რომ რაღაც პოლიტიკაში წამოვიდა, იმიტომ რომ ნახა, იყო ეს პატრიარქის თანამშრომელიც იყო თანაშემწე და ყველა იცის ესე წამოვიდა, იმიტომ რომ ნახა, რომ გატენილი იყო იქ კაგების აგენტებით, ამიტომ წამოვიდა. თუმცა ეს არ განუცხადებია და რაც ფილმი გადაიღეს ბატონ ზურაბზე, იქ ყველა ითხოვება, რომ ამბობენ, რომ ესე იგი ამ შეიცვალა და ბატონი კახაჩიტაია წარნაგობს ამას და ბატონი გიაბუღაძე დღეს ამ გადაცემაში რაღაცა ასე ვთქვათ დაშაქულ ტყუილებს ამბობს. ეს არ შეიძლება ესეთი რაღაცა, ესეთი გაყალბება უახლესი ისტორიის რაღაცა კონექტორული მოსაზრებებით და მე დავუმატეთ იმას, რომ ბატონი გიას ვაჟი ცნობილი მწერალი ვაშა ბუღაძე რამდენიმე წლის წინ საპატრიარქო კინოღამ ჩააქორინა, ხო? და ბოლო-ბოლო ეს ადამიანი, იმიტომ რომ ვთქვათ, მან თქვეს, რომ მას მან მიაყენა და შეუწყობა თამარ მეფეს. და ეს ადამიანი მიიყვანეს საპატრიარქოში, მოახდენეს ბოდიში და საინტერესო ფაქტს გეტყვით, როდესაც ბოდიში მოიყვა და მიძულებული იყო ბატონი ვაშა და გამოვიდა, მას კარებში დახვდა, ასე ვთქვათ, ხალბატონი შორენა, არ თქვათ ახლა ვინ არის ხალბატონი შორენა, ვაჟა, ილია, აკაკი შორენა, ყველანი ის ვინ არის, ზვიადი, ასე ვთქვათ, ასევე და უთხრა, რომ ეხლა ხომ მოიხადეო ბოდიში და იქ რომ მიხვალ, რომ გარდაიცვლებიო, თამარ მეფეს რომ შეხვდები, იმასაც მოუყვა. ეს უთხრა სერიოზულად ამ მეფეს. აი ეს პრობლემატიკა არის და სწორედ იმ ახალი პირველი თაობის სტიქაროსნება უნდა თქვან სიმართლე, თორე ეხლა ირაკლი ქადაგიშვილისებენ, რომელიც ეხლა საპატრიარქოში მუშაობს და ასე ვთქვათ ჭამს და სვამს და ხელფასირებს იქ, მე ასეთ სიმართლეს არ უნდა მოველოდი, ანუ კორპორაციაში მუშაობ.